თან მეორე დღეს მოგოს მენიუნა აუდიო ჩანაწერის უნდა მიიღო იმიტომ რომ ახალ რაც უფრო მწავე გახდება საარჩევნო კამპანია უფრო ბევრი კითხვები გაჩდება და უფრო კონკრეტული კითხვები გაჩდება აი ამ კონკრეტიკას ეს შეიძლება მოსაზრება რა თქმა უნდა ხელისუფლება ეცდება ყოველმხრივ რომ გაერიდოს და არ შეუწყოს ხელი და მეტიც შეუშალოს ხელი იმიტომ რომ არ არის მის ინტერესებში დღეს აი ამ კონკრეტულ თემებზე საუბარი ხელისუფლების დაინტერესება არანაკლებ დიდია ვიდრე მაგალითად ზურაბნოვალის თუმცა არსებითი სხვაობა სად არის ამ ორ ძალას შორის მე მართალი გითხრა დიდად მიჭირს რომ ვიპოვო ოპოზიციის ლიდერებს როცა ხვდება ეროსი გიწმარეშვილი აგარაკებზე და ღიავილებზე ეს საიდუმლო არ არის იმიტომ რომ მედია ამას იგებს მაგრამ ხვდება თუ არა ხელისუფლების წარმომადგენლებს ეს არის საიდუმლო და ეს არის მოსაძიებელი